Gela Getashvilis Olimpiuri Medlis istorija 21 წლის შემდეგ ფეხბურთში ერთადერთ ქართულ ოლიმპიურ ჩემპიონს სეულში მოპოვებული ჯილდო დაუბრუნდა. საპატიო მედალი ცნობილი სპორტსმენის მფლობელობაში ჯერჯერობით მხოლოდ ერთი წელი დარჩება. ამ პერიოდში კი კულტურის სამინისტრომ იურიდიული პროცედურები უნდა მოაგვაროს, რათა ოლიმპიური ოქრო ისევ ჩემპიონის კუთვნილება გახდეს. საქართველოში ოლიმპიური ოქროს მფლობელი ერთადერთი ფეხბურთელი გელა კეტაშვილი ბოლო 21 წელი თავისი მთავარი გამარჯვების დასტურს ამაოდ ითხოვდა. მის ოქროს მედალს დიდი და უცნაური ისტორია აქვს. ათას 1998 წელს გელა კეტაშვილი საბჭოთა კავშირის ნაკრების წევრი იყო. სეულის ოლიმპიადაზე ქვეჯგუფში არგენტინა, ნახევარფინალში იტალია, ხოლო ფინალში ბრაზილია დაამარცხეს. ოლიმპიადის საარქივო კადრები ერთადერთი იყო, სადაც გელა კეტაშვილს საკუთარი მედლის ნახვა შეეძლო. თავის ოქროს ის 1992 წელს შეელია. როდესაც აფხაზეთში ომი დაიწყო, სახელმწიფო მოსახლეობას დახმარებას თხოვა. სპორტის დამსახურებულმა ოსტატმა ყველაზე ძვირფასი პროფესიული ჯილდო საქართველოს ეროვნულ ბანკს უკოყმანო ჩააბარა. მე ალალათ ჩავაბარე ეს მედალი, როცა ჩვენ საქართველოს უჭერდა და აფხაზეთში სამრათაც მივდიოდა გია ყარყარაშვილი ტყუილის უფლებაზე არ მომცებს იმთვის თრინავიდან მომხსნა, რომელიც ბაბუშერაში რო ააფეთქეს. კაცოცხალია აგერან ბატონებია და იტყვის სინარცხეს. სახელმწიფო კეტაშვილის მედალი არც ომში და არც მშვიდობაში მოიხმარა. ეროვნულ ბანკში შემოწირულობის გაფორმების შემდეგ სამთვეში ოლიმპიური ოქრო სარფის საბაჟოზე დააპატიმრეს. ის უცნობ ქალბატონს თურქეთში გაყიდვის მიზნით გადაჰქონდა. მედალს სპორტსმენის სახელი არ აწერია. მასზე მხოლოდ ის წარწერა ამოტვიფრული, რომელიც კეტაშვილის საოჯახო არქივში დარჩენილ ოლიმპიურ დიპლომზეა მითითებული. ერთადერთი მედალია საქართველოში ჩემეკარგი. თქვენც ნახეთ, მე მგონი აწერია მედალს. ა ფუტბოლ მენ. ახლოსია. ადვილი საცნობია ძალიან. და ვინ როგორ გიპოვა მე ამ მედალმა? მედალმა თვითონ მიპოვა. მაგრამ ის კანონია მფლობელს არ დაუბრუნეს. იმ წუთიდან სეულის ოლიმპიადის ოქროს მედალი ეროვნული მუზეუმის საკუთრება გახდა, სადაც 2000-იან წლებში ერთადერთხელ გამოიფინა და მას შემდეგ საცავში ინახებოდა. გელა კეტაშვილი 20 წლის განმავლობაში ყველა ხელისუფალს მიმართავდა. მთელი ჩემი ცხოვრება მაქვს ჩადებული უბრალოდ ჩემი მედალი ჩემთან უნდა იყოს. მე ზან გავაკეთე მთელი გულით, მაგრამ მიზნობრივად ახან არ გამოიყენეს ეს მედალი. ამიტომ ქვე რომ იყო ჩემ ადგილას რას მოიმოქმედებდი? მე მგონი ანალოგიურს ვასწრებდა რა. იგივე შეკითხვა გელა კეტაშვილმა გურა მოდიშარიასაც დაუსვა. კულტურის სამინისტრომ სპეციალური კომისია შექმნა, პრობლემის თავისებურებები შეისწავლა და მედლის ბიუროკრატიული მანქანისგან გამოხსნის პროცესი დაიწყო. ჩემი ემოცია დაახლოებით ისეთი იყო, როცა აღფრთოვანებული ვიყურებდი მის თამაშს. ძალიან ნიჭიერი ფეხბურთელი და ასევე მისი ერთ-ერთი საუკეთესო ფინტი, მისი ერთ-ერთი საუკეთესო მატჩი, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში გაგრძელდა 98 წლიდან დღემდე. ეს რაღაც ერთი დიდი ტაიმი, ერთი ან ორი ტაიმი, ხო? აი ესეთი აქვს ამ მედალს ეს ისტორია. კულტურის სფეროს წარმომადგენლები ვერ იხსენებენ მეორე შემთხვევას ბოლო წლებში, როდესაც სამუზეუმო ექსპონატი მის პირველ მფლობელს დაუბრუნდა. სპორტული საზოგადოება კი ვერ იხსენებს ოლიმპიური მედლის რომელიმე სხვა დეტექტიურ თავგადასავალს. ყოფილა პრეცედენტები სხვადასხვა ქვეყანაში, მაგრამ ძირითადად ყოფილა აი რაც გითხარით ეკონომიური კუთხით. ან რაღაც გარკვეული პროტესტის ნიშნად და ის რაც მისი მდგომარეობიდან გამომდინარე იმ პერიოდში ალბათ ეს იყო სწორედ ის სამშობლოს სიყვარულისა და მან ეს დიდი რაცმე როგორც თვითონ აღნიშნა კიდევაც ის ძვირფასი რომელიც გააჩნია მას და თქვა დღეს დაიბრუნა ის რომელიც თითქოს მეორედ მოიგო ის ფინალი ბრაზილიის წინააღმდეგ. სეულის ოლიმპიადის ოქროს მედალი ამ დროისთვის ეროვნულმა მუზეუმმა ოლიმპიურ კომიტეტს მან კი თავის მხრივ გელა კეტაშვილს ერთი წლის ვადით სარგებლობაში გადასცა. უახლოეს თვეებში უნდა დასრულდეს მუზეუმის ექსპონატთა ნუსხიდან მედლის ამორიცხვის პროცესიც. სწორედ ამის შემდეგ შეუძლია გელა კეტაშვილს დარწმუნებით თქმა: ჩემი ოქრო ჩემთან.